ეთერშია გადაცემა რადიოაქტიური ზონა თამარ გლონტთან და ანა ლაბიაშვილთან ერთად. ამის შემდეგ ბრუნდებით პირდაპირ ეთერში გადაცემის მეორე ნაწილში. პირველ რიგში ვისაუბრებთ იმ კვლევაზე, რომელიც საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველომ გამოაქვეყნა. დღეს ორგანიზაცია მოუწოდა საგამოძიებო ორგანოებს, რომ 2014 წელს თბილისის მერის მოხალეთა კონკურსში მონაწილე შორენა კუხიანიძის საქმით დაინტერესდეს. გამჭვირვალობის ოფისში დღევანდელ პრესკონფერენციაზე ორგანიზაციის მთავარმა იურისტმა თეონა ზაქარეიშვილმა განაცხადა, რომ 2014 წელს თბილისის მერის მიერ გამოცხადებული მოხალეთა კონკურსის შედეგების გამო იურიდიული დახმარება ვისთვის მათ სულ 14-მა პირმა მიმართა და მისი თქმით სხვადასხვა ინსტანციის სასამართლოს ამ საქმეზე უკვე მიღებული აქვს გადაწყვეტილებები. როგორც თეონა ზაქარეიშვილი ამბობს, კონკურსში მონაწილე შორენა კუხიანიძის საქმის შემთხვევაში რეალურად სახეზე არის საკონკურსო საატესტაციო კომისიის თავმჯდომარის, თბილისის მერის ყოფილის მოადგილის ალუდა გოგლეჩიძის ხელმოწერის გაყალბების ფაქტი. კონკრეტულად რა მტკიცებულებები არსებობს, რა გარემოებებზე არის საუბარი, რას უკავშირდებოდა შორენა კუხიანიძის საქმე და რა არგუმენტებს წარმოადგენს საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს ამ თემაზე, ვისაუბრებთ ჩვენ ორგანიზაციის მთავარი იურისტთან თეონა ზაქარეიშვილი გვერდება გადაცემის ამ ნაწილში. მოგესალმებით ქალბატონ თეონა, მადლობა იმისთვის რომ პასუხობთ ჩვენ შეკითხვებს. ქალბატონ თეონა, თქვენი მთავარი არგუმენტები რას უკავშირდება, რა არის ამ შემთხვევაში დარღვევა, როგორც მსმენელმა მოისმინა ალუდა გოგლეჩიძის ხელმოწერის გაყალბების ფაქტზე მიუნიშნებს ორგანიზაციის დასკვნა. ანუ რა დარღვევაზე არის კონკრეტულად საუბარი და საიდან დადგინდა ეს, რომ გითხრათ? მოგესალმებით, დიდი მადლობა რომ მოგვიწვით საშუალება თქვენს ეთერში ვისაუბროთ ამ თემაზე. რაც შეეხება ჩვენს მიერ გადაწყვეტებულ განცხადებას, საქმე ეხება მოსარჩევის შორენა კუხიანიძის საქმეს. 2014 წლის 1 დეკემბერს ყველამ ვიცით, რომ თბილისის მერიამ გამოაცხადა კონკურსები საჯარო მოხელეთა შესარჩევად. სწორედ ამ კონკურსებში მიიღო მონაწილეობა ქალბატონმა შორენამ, რომელსაც უცხრეს უარი არ წარადგინეს არც ერთ ვაკანსიაზე, მიუხედავად იმისა, რომ 60 ქულიდან 58-ი ან უმაღლესი ქულები ჰქონდა ტესტირებაში მიღებული. შორენა კუხიანიძემ ამ საკითხთან დაკავშირებით მოგვართა ჩვენი დახმარების წინ საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს იურიდიული დახმარების ცენტრზე, ჩვენ წავიდეთ საქმე სასამართლოში. აი, როდესაც უკვე სასამართლო ეტაპზე წარმოადგინა კომისიამ დოკუმენტაცია, რომლის საფუძველზეც უნდა დაიდასტურებინათ, რატომ უცხრეს ქალბატონ შორენას უარი, აღმოჩნდა, რომ გარკვეულ ეჭვებს და კითხვის ნიშნებს ბადებდა ხელმოწერების ნამდვილობა და თვითონ ამ დოკუმენტაციის ნამდვილობა. ამიტომ საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველომ მიმართა სამხარეო სახელმწიფო ექსპერტის ეროვნულ ბიუროს ერთ-ერთი ხელმოწერის, ალუდა გოგლეჩიძის ხელმოწერის ნამდვილობის დასადასტურებლად. და როგორც ექსპერტმა თავის დასკვნაში თქვა, აღნიშნული ხელმოწერა ავთენტური არ არის და დატანილია ფურცელზე ტექნიკური საშუალებების გამოყენებით, ადობ ფოტოშოპი და გამწოლ შუქზე გადატანით. შესაბამისად, ის არ არის ორიგინალი, ანუ ავთენტური ხელმოწერა და ყალბია. აღნიშნული ფაქტორი ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ სხვა ხელმოწერებით მსგავსი ტექნიკით არ შესრულებული, ხოლო ჩვენ შევძელით ამ ეტაპზე მხოლოდ ერთი ხელმოწერისთვის ქონდა ექსპერტიზის დასკვნა და როგორც ექსპერტმა აღნიშნა, დოკუმენტი არის გაყალბებული და არის ნამდვილი. გარდა ამისა არის თელი რიგი პრობლემები, რომელიც აი კონკურსებთან დაკავშირებულ დავებში გამოვლინდა. თბილისის მერის წინააღმდეგ, საკონკურსო საერთაშორისო კომისიის წინააღმდეგ, მხოლოდ საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს 14 საქმე აქვს სასამართლოში სხვადასხვა ინსტანციაში და თითქმის ყველა მათგანზე სასამართლოებმა აღნიშნეს, რომ კონკურსი დარღვევით მიმდინარეობდა, გააუქმეს გადაწყვეტილებები. რა გარემო მოიქცა გამჭვირვალობაში ყველაზე მეტად დარღვევებში? ეს ფაქტი აშკარად კონკრეტული ინსტანციის ეს არის ფაქტი, რომელზე ჩვენ უკვე გვაქვს ექსპერტის დასკვნა, თუმცა აუცილებელია, რომ შესაბამისი კომპეტენციის მქონე საგამოძიებო ორგანოებმა უფრო კარგად შეისწავლონ, იმიტომ რომ შეიძლება სხვა დოკუმენტებში არსებობდეს გარკვეული ხაროზები და ისინიც არ იყოს ავთენტური დოკუმენტები. და შეიძლება სხვა გარემოებით, თითქმის ყველა კონკურსის შემთხვევაში, რომელიც სასამართლოში ჩვენს მიერ გასაჩივრდა, სასამართლომ თქვა, რომ კონკურსი ჩატარდა არაობიექტურად, არ იყო ჩამოყალიბებული საფუძვლები, რის გამოც უარი უთხრეს ამა თუ იმ კონკურსს, რა იყო საფუძველი, რის გამოც წარადგინეს სხვა კონკურსატები, კონკურსი იყო გაუმჭვირვალე, არაობიექტური და ჯამშია ეს ყველაფერი და კიდევ დამატებით ექსპერტიზის დასკვნა, რომ ხელმოწერა ყალბია და არ არის ავთენტური, ვაძლევს იმ საშუალებას, რომ მთლიანად გამოცხადებული და ჩატარებული კონკურსები ეს ქვეშ დავაყენოთ
ამეტაბზე ჩვენ ვითხოვდით, როგორც კონკურსის შედეგების ბათილად ცნობას, ასევე ხელახლა და თავიდან ჩატარებას კონკურსების ჩვენი გასაუბრების ანუ ჩვენი მოსაჩელეებისათვის. თუმცა ჯერჯერობით საბოლოო ანუ უზენაესი სასამართლოს გადაწყვეტილება, რომელიც კანონიერ ძალაში შევიდოდა შემდგომ უკვე სასამართლოს მიერ დადგენილი მიღებული გადაწყვეტილება ჯერჯერობით არ არის, სხვადასხვა საქმე სხვადასხვა ინსტანციაშია. უმეტესობა აპელაციის, ანუ მეორე ინსტანცია არის გავლილი და აპელაციამ ძალაში დატოვა პირველ ინსტანციის, ანუ მან როგორც საქალაქო სასამართლოებმა ესე აპელაციამ თქვა, რომ ნამდვილად კანონდარღვევის იყო ჩატარებული. ჩვენ უბრალოდ ველოდებით, როდის გაივლის საბოლოო ეტაპს, უზენაესი სასამართლოს ეტაპს და შემდგომ უკვე უნდა შევიდეს ძალაში გადაწყვეტილება და თბილისის მერიამ და მის მოსამუდმო ქვედა საკონკურსო საატესტაციო კომისიამ უნდა შეასრულოს ეს გადაწყვეტილება და ჩაატაროს ხელახლა კონკურსი იმ მოსაჩელეებთან მიმართებით, რომლებზეც უკვე სასამართლო მიმშელა და მიიღო გადაწყვეტილება. ანუ ეს მთლიანად იმ ადამიანებს არ შეეხება, ვისაც თქვენ ხმარსება ადამიანებს არ უჩივნიათ. ეს საკითხი არ არის სამართლებრივი ნაწილის, არ არის იული და მარტივი, გამომდინარე იქიდან, რომ მსგავსი კატეგორიის საქმეებზე ჯერჯერობით სასამართლოს სხვა შემთხვევაში გადაწყვეტილება არ აქვს მიღებული, გამომდინარე იქიდან, რომ კონკურსი სავალდებულო და აი ესეთი პრინციპის კონკურსი სწორედ აი ამ ბოლო პერიოდში გახდა აუცილებელი და შესაბამისად საჯარო სამსახურებმა დაიწყეს კონკურსის ჩატარება. ამიტომ როგორ აღსრულდება სასამართლოს გადაწყვეტილება და როგორ მოხდება კონკურსის თავიდან ჩატარება, განთავისუფლებიან თუ არა ვინც უკვე დანიშნულია, ვისთან მოხდება შედარება, აი ჩვენი მოსაჩელეების მიერ დაგროვებული ქულები თუ ასე შემდეგ, ეს უკვე პრაქტიკაში როგორ მოხდება, ანუ ჩვენ ველოდებით სასამართლოს გადაწყვეტილების შემდეგ როგორ მოახერხებს ადმინისტრაციული ორგანოები და საკონკურსო საატესტაციო კომისიები მის აღსრულებას, თუმცა ერთი ფაქტია, რომ სასამართლომ თავდახად თქვა გადაწყვეტილებები ყოველ ჯერზე არის უკანონოდ მიღებული და ბათილად ცნო ყველა შემთხვევაში, რაც ჩვენ სასამართლოში წავიღეთ. არამარტო თბილისის მერიის წინააღმდეგ, ამ წუთას 32 საქმე გვაქვს სხვადასხვა მუნიციპალიტეტების შემთხვევაში, სხვადასხვა ქალაქების შემთხვევაში და 14 არის უშუალო თბილისის მერიის წინააღმდეგ. თქვენ მხარეს წარმოადგენთ, ანუ იყო თუ არა თქვენი მოთხოვნა ამ შემთხვევაში ამ ყველა დასახელებულ ადამიანზე თანამდებობაზე აღდგენა და კონკრეტულად თუ შეგიძლიათ გვითხრათ, ანუ რომელ სამსახურებს შეეხება, ანუ გამოდის რომ შესაძლოა კონკრეტული ადამიანები, რომლებიც დასახელებულები არიან თბილისის მერიაში, რამდენიმე ათეულ ადამიანს სამსახურის პრობლემა შეექმნას, ეს ანუ თქვენს დაშვებაში საქმეს რამდენადაც იცნობთ, ნიშნავს თუ არა იმას, რომ ყველა ეს ადამიანი, ვინც კონკრეტულ თანამდებობაზე მუშაობს, არის ამ შემთხვევაში არასწორად შერჩეული, თუ შესაძლოა მან გარკვეულწილად გამოიწვიოს არასამართლიანი, თქვათ, შერჩევა გასათავისუფლებელი ადამიანების კიდევ მეორე ნაწილში. ხო, რაც შეეხება აი მეორე ნაწილს, რომელზეც ახლა თქვენ საუბრობთ, მოსაჩელებს სხვადასხვა კონკურს, სხვადასხვა თანამდებობებზე ჰქონდათ წარდგენილი თავიანთი კანდიდატურები და არის შემთხვევები, როდესაც ერთი მოსაჩელე რამოდენიმე ვაკანსიაზე კი აცხადებდა პრეტენზიას და ჰქონდა შესაძლებლობა, ამას კანონი აძლევს ამის შესაძლებლობას, რომ ერთმა ადამიანმა რამოდენიმე ვაკანტურ თანამდებობაზე წარადგინა თავისი კანდიდატურა. რაც შეეხება ეხა იმ ადამიანებს, ვინც უკვე დანიშნულია, მე მეცეც გეტყვით, პროცესი უკვე მიმდინარეობს წელიწად ნახევარს, თითქმის 2 წელი და ხშირია შემთხვევები, როდესაც ეს თანამდებობები, რომლებიც სადავოთაა ქცეული, არათუ ვაკანტურია, 2-3 ჯერ შეიცვალა კონკრეტული პირი ამ თანამდებობაზე და 2-3 სხვადასხვა კონკურსია გამოცხადებული სხვადასხვა პერიოდში მას შემდეგ, რაც ჩვენ წარმოადგენთ საჩელი. ასე რომ ამის აღსრულება და ამის საბოლოოდ გადაწყვეტილების მიღება იქნება საკმაოდ რთული, თუმცა გამომდინარე იქედან, რომ ეს კონკურსი იმ მოდელით, რა მოდელითაც დღეს მიდის, არის პრობლემური, ეს აგვანახა ამ საქმეებმა და მას შემდეგ, რაც უკვე აღსრულების სტატიკი დადგება, თუ ვთქვათ სამართლებრივად, სამართლებრივი რეჟიმი ისე ვერ შეძლებს უზრუნველყოფას ჩვენი მოქალაქეების ინტერესების, შემდეგ არსებობს
საკონსტიტუციო სასამართლოს რაც შეიძლება მიმართოთ უკანონი როგორ მენაირად ვერ უზრუნველყოფს აღნიშნული მოქალაქეების უფლებების დაცვას ან მიმართოთ პარლამენტს შესაბამისად დაარეგულიროს ან თავრობას გარკვეულწილად პრეცედენტული შემთხვევა იქნება კი ბატონო ეს არის პრეცედენტული საქმეები მთლიანად რადგან როგორ გითხარით აქამდე კონკურსებზე სასამართლოს არ უშველიათ გამდინარე ქედან არ წარდებოდა კონკურსები და არ იყო სავალდებულო და ეს არის სწორედ პირველი წალღა კონკურსების ჩატარების შემდგომ ის სადაო საკითხები რომელიც წავიდა სასამართლოში წავიდა სასამართლოში და ეხლა დაუფ სასამართლოში უმეტეს პილად სასამართლომ თქვა რომ ნამდვილად დაიღო ჩვენი მოსარჩელების უფლებები და ნახოთ როგორ მოხდება ამ ყველაფრის აღსრულება და როგორ მოხდება მათი დარღვეული უფლების აღდგენა. რა თქმა უნდა, ერთი მოქალაქის დარღვეული უფლების აღდგენა არ უნდა მოხდეს სხვა მოქალაქის უფლების დარღვევის ხარჯზე. რა თქმა უნდა, ამას კანონმა არ უნდა დაუშვას, ეს არ უნდა განხორციელდეს, თუმცა აუცილებელია რომ დარღვეული უფლება სათანადოდ იქნას აღდგენილი და უფრო მეტად ეს საკითხი იქნებოდა სამართლებრივ წრეში განსახილველი, რომ არა კიდე გამატებით აი სიყალბის პრობლემა, რომელიც ახლა აღმოჩნდა და დადასტურდა კიდევაც ექსპერტიზის მიერ, გარდა თქვა საკანონმდებლო დონეზე ხარვეზისა, რომელიც შეიძლება ჰქონდეს და ასე გამართული საკონკურსო ატესტაციო აი მთლიანად პრინციპის სახეზე შეიძლება ჰქონდეს გარკვეული პირების და გარკვეული კომისიების მხრიდან არაკანონიერი ქმედებები, ისეთი როგორცა დოკუმენტების გაყალბება, არაავთენტური ხელმოწერები, მათ შორის არის საქმეში, როდესაც ქულებზეც არის პრობლემები, წარმოდგენილი დოკუმენტების ზოგან სხვა ქულები აქვს მინიჭებული, ერთი და იგივე დღეს შედგენილი ოქმით, ზოგან კიდე სხვა ქულა აქვს მინიჭებული იმავე ოქმით, ასე რომ ბევრი პრობლემა, თუმცა განსაკუთრებით რთული პრობლემა, როდესაც სიყალბესთან გვაქვს საქმე და ვიცით რომ ეს სისხლის სამართლის კატეგორიის დანაშაულია, ამიტომ შესაბამისმა ორგანოებმა უნდა გამოიძიონ აღნიშნული ფაქტები და თუ საჭიროა მიიღონ შესაბამისი გადაწყვეტილებები. თავდაპირველად თეონა, სასამართლოს პრეცედენტობა ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია, თუმცა აქვე მინდა რომ სწორედ ამ გაყალბების საქმეზეც კიდევ დაგისვათ შეკითხვა, სანამ ჩვენ დრო ამოიწურება საუბრის. როდესაც საუბარი არის იმაზე, რომ გაყალბდა ხელმოწერა. ამ ხელმოწერის გაყალბებისას, ანუ ვიღაცის ინტერესებს უნდა, თქვა, აკმაყოფილებდეს ამ შემთხვევაში ეს დანაშაული, თუ ჩადენილი არის და თუ დადასტურდა, სანამ სასამართლო არ გადაწყვეტს ფაქტობრივად კიცებით ფორმაში ვერ ვიტყვით. ამ შემთხვევაში ზემდგომი ორგანოები ვინმე თუ არსებობდა, ვისაც ეს უნდა გაეკონტროლებინა, ან ვინ იყო, თქვა, უფლებამოსილი, ან შეიძლება ვის ქონდა იმის საშუალება, რომ მსგავსი დოკუმენტაცია გაეყალბებინა. ამასთან დაკავშირებით თუ არის თქვა თქვენს მოკლევაში რაიმე ინფორმაცია? აი რა შეიძლება მოტივს და მიზანს რატო შეიძლება ეს გაკეთებულიყო ჩვენ ამაზე რა თქმა უნდა ვერ ვიშელებთ, იმიტომ რომ არაბობს ამის კომპეტენცია და ეს მთლიანად სამართლის სამსხვრევი ორგანოების კომპეტენცია, მოტივი, მიზანი და სიყალბის ფაქტი დაადგინონ. თუმცა ერთი აუცილებლად უნდა აღნიშნოთ, რომ ეს არ არის ჩვენი მოსაზრება, რომ ხელმოწერა ყალბია, ეს დაადასტურა ექსპერტიზის ეროვნული ბიუროს მიერ ჩატარებულმა ექსპერტიზამ. ამიტომ ჩვენ ეს ეკითხების ფორმაში ვამბობთ, რომ ეს დოკუმენტი ყალბია და მასზე ხელმოწერა ყალბია, რადგან სპეციალური ცოდნის მქონე პირმა ეს დაადასტურა, როგორც არის ექსპერტი. რა შეიძლება მოტივს, მიზანს, თუ რა იყო ამის მიზანი, ვის უნდა გაეკეთებია და ასე შემდეგ, რა თქმა უნდა, ვერ გეტყვით, ეს უნდა გამოიძიონ და გამოძიების საქმე უნდა გახდეს. თქვენს მიმართვაზე ჯერ არ ქონიათ სამართალდამცველ უწყებებს რაიმე რეაქცია? თქვენს მიმართვაზე არ ქონიათ ჯერ, ან თქვენ თვითონ არ დაურეკავთ ინფორმაცია? ამიტომ ეს ცენტრი ცნობილი არ არის, თუმცა სავარაუდოდ მათ უნდა დაიწყონ გამოძიება, საჯარო განცხადება საკმარის ცენტრისთვის, რომ დაიწყონ გამოძიება და თქვა ამ საკითხების შესწავლა. ასე რომ ჩვენ ველოდებით შესაბამისი ორგანოების მიერებულ გადაწყვეტილებებს. ჩვენ კომპეტენცია არ გვაქვს გავარკვიოთ ეს საკითხები, რასაც ახლა საუბრობთ, იმიტომ რომ დანაშაულის გამოძიება შესაბამისი ორგანოების კომპეტენცია. გასაგებია, იმედს ვიტყობთ, რომ საგამოძიებო უწყებები ამ თემასთან დაკავშირებით გააკეთებენ კომენტარს. მადლობა თქვენ, თეონა ზაქარეიშვილი, საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს მთავარი იურისტი საუბრობდა რადიო მაესტროს პირდაპირ ეთერში. შეგახსენებთ, რომ დღეს მათ მიმხრიდან გაჟღერებული ინფორმაციის თანახმად, მათთვის მიმართული 14 ადამიანიდან ერთ-ერთი საქმეზე, ამ შემთხვევაში შორენა კუხიანიძის საქმესთან დაკავშირებით, არსებობს ორგანიზაციის ხალხთ ინფორმაცია, რომლის თანახმადაც გაყალბებული არის ხელმოწერა თბილისის მერის ყოფილი მოადგილის ალუდა გოგლიჩიძის, რომლითაც
კონკრეტული საკონკურსო შედეგების მონაცემების სავარაუდოდ გადაწერა მოხდა, როგორც ჩვენი სტუმარი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ამ შემთხვევაში მათ აქვთ სამხარაულის ბიუროს დასკვნა იმასთან დაკავშირებით, რომ ხელმოწერის გაყალბება დასტურდება. რაც შეეხება თვითონ იმ ფაქტს, თუ რას უკავშირდებოდა ეს მოქმედება სასამართლოს, ისინი ამ საქმესთან დაკავშირებით განიხილავენ და ამ გაყალბებულ საგამოცდო ფურცელთან დაკავშირებით კი ასეთი ფაქტი ფიქსირდება, რომ კუხიანიძეს მერის მიერ გამოცხადებულ კონკურსში დააკლდა 200 ქულა იმისათვის, რომ შემდეგ ეტაპზე გადასულიყო, იმის გათვალისწინებით, რომ მას წინა შედეგები ჰქონდა ძალიან წარმატებული, აქედან გამომდინარე გაჩნდა კითხვები და სწორედ ამას მოხვა ის კვლევა, რომელიც არასამთავრობო ორგანიზაციამ ჩაატარა. რაც შეეხება ბოლო სიახლეებს, სანამ გამოშვებას დავასრულებდეთ, შეგახსენებთ, რომ მიმდინარეობს ევთოს კონფერენცია, სადაც ევთოს დელეგატები 15 საათზე შეიკრიბნენ. დახურული სხდომა გაიმართა პირველ რიგში, რომელიც მედიისათვის ღია არ ყოფილა, შემდეგ უკვე ოფიციალური განცხადებები გააკეთეს გახსნაზე საქართველოს მთავრობის წარმომადგენლებმა. ქართული დელეგაციის წარმომადგენლები იმყოფებიან ამ სხდომაზე და როგორც გადაცემის დასაწყისში გითხარით, გიგი წერეთელი იქნება სავარაუდოდ პრეზიდენტობის ერთ-ერთი ყველაზე რეალური კანდიდატი, თუმცა ქართულ დელეგაციას ამასთან დაკავშირებით არაერთგვაროვანი პოზიცია აქვს. უმრავლესობის წევრები არ აპირებენ, რომ ნაციონალური მოძრაობის წევრს, გიგი წერეთელს, მხარდაჭერა გამოუცხადონ. არაერთი კომენტარი გაკეთდა დღის განმავლობაში ამ თემასთან დაკავშირებით და უფრო მეტად საუბარი კი შეეხებოდა იმ მნიშვნელობაზე, რომელიც თავად ევთოს კონფერენციას საქართველოსთვის აქვს. როგორც პრემიერ-მინისტრმა აღნიშნა, მან იმედი გამოთქვა, რომ მსგავსი შეხვედრები და ასამბლეები საქართველოს პოლიტიკურ უკაზე კიდევ ერთხელ წარმოაჩენს, როგორც მნიშვნელოვან ქვეყანას. პრემიერმა ისაუბრა არაერთ საკითხზე და ასევე ხაზი გაუსვა ქართულ-რუსულ ურთიერთობებს. მან აღნიშნა, რომ საქართველომ შესთავაზა რუსულ მხარეს, რომ მათ შეერჩიათ ის დელეგატები, რომლებსაც ოკუპირებული ტერიტორიების შესახებ კანონი დარღვეული არ ჰქონდათ. ეს კითხვა და ამაზე კომენტარი კი გამომდინარე გახდა საჭირო, რომ დღის წესრიგში იდგა ისეთი დელეგატების სტუმრობა საქართველოში, რომლებსაც დარღვეული აქვთ ოკუპაციის შესახებ კანონი და ამ კანონის შესაბამისად მათ, ვისაც გადაკვეთილი აქვს ოკუპირებული ტერიტორიის საზღვარი არაღიარებული საზღვრის მხრიდან საქართველოში შემოსვლის შემთხვევაში ეკისრებათ ფინანსური სანქცია ან მკაცრი ჯარიმის შემთხვევაში უკვე პატიმრობა. თუმცა ევთოს და საქართველოს ხელმძღვანელობები შეთანხმდნენ იმასთან დაკავშირებით, რომ ნებისმიერი ქვეყნის წარმომადგენლობა ქვეყანაში უპრობლემოდ შეძლებდა გადაადგილებას საპარლამენტო ასამბლეის მსვლელობისას. პრემიერმა კი განაცხადა, რომ ევთო არის თავად მომწვევი მხარე და საქართველო უბრალოდ მასპინძლობს ამ ღონისძიებას და ამისად აქედან გამომდინარე საერთაშორისო ვალდებულებების შესრულების კუთხით საქართველო ვალდებული იყო, რომ დელეგატები ქვეყანაში ყრილობაზე ჩამოეშვა. რაც შეეხება იმას, რატომ არ შეიქმნა მექანიზმი, რომ შეეთავაზებინათ რუსული მხარისათვის, რომ მათ შეერჩიათ ისეთი დელეგატები, რომლებსაც დარღვეული არ ექნებოდათ კანონმდებლობა, პრემიერი ამბობს, რომ უცნობი არის, რატომ არ მოხდა მსგავსი შეთანხმება. რეაგირება აუცილებლად იქნება საქართველოს მხრიდან, მაგრამ ჩვენ ახლა საქართველოში დელეგატების დაკავებას ვერ დავიწყებთ, მაგრამ რეაგირება ამას მოჰყვება, აღნიშნავს მთავრობის ხელმძღვანელი. საპარლამენტო ასამბლეა გაგრძელდება 5 დღის განმავლობაში და მისი დასრულების შემდეგ უკვე გამართება კენჭისყრა, რომელზეც გიგი წერეთელი იქნება ერთ-ერთი კანდიდატი ევთოს პრეზიდენტობის თანამდებობაზე. ნახოთ, როგორი იქნება შედეგები და რა გადაწყვეტილებას მიიღებს ევთოს ქართული დელეგაცია ამ საკითხთან დაკავშირებით. დღევანდელი რადიოაქტიური ზონა კი დასრულებული არის. ორშაბათს 18 საათზე შევხვდებით რადიოაქტიური ზონის ეთერში. ეთერში იყო გადაცემა რადიოაქტიური ზონა თამარ ღლონთთან და ანა ლაპიაშვილთან ერთად.